Cine siuje, ci sa suliro piris, kerzot, diaconis ce sa musalze visaubret. Treskim tuelum sahuris samusa da mis simbolicas chevehebit. Ptulis ce sa muslis, quartis, olaris, sartris, samclaure bisada, pilonis simbolurim nishnolobis ce saheb, midap anteleimon curnalis sahalobist adres mhuteli, Georgi Kikwadze Guyambobs. Arsebobs ce sa muslis oriporma. Tușele baseit cu asruli ce sa museli. Romulsac zasulero piri, kerzot mhteli sheimosavs liturgiis tsanotsirovis dros da sva aghtisakhurebis gansakutrobis shemtkhovebshi vtkvat kardamoxlis gamosvanebisas da shesamoslis arasruli forma, rodesats aghtisakhuri aghasrulebs kerzo samsakhurebas magalitad aghsarebas ikneboat shutgzizets tskhebas da sva პირველ რიგში ეს არის სტიქარი, ეგრეთ წოდებული კვარტი, რომელსაც თქვენ ხედავთ კადრში. ეს არის გრძელი სახელოებიანი შესამოსელი, უმეტესწილად თეთრი ფერის და მას აქვს გარკვეული სიმბოლური დატვირთვა. ის განასახიერებს იმ კვარტს, რომელიც ზემოსა თავისი ამქორნიური ცხოვრების მანძილზე უხელსა ჩვენსას იესო ქრისტეს. კვარტით იმოსება როგორც მღვდელი, ასევე მღვდელმთავარი. Quartis Semudan, Dom Sahuri, Imoseba Olarit. Olari Gahlauta, Anguarișe Samuseli, Teist Armuatkins, Orat Moketsil, Diaconis Kingila, Sigive Orars. Olarsak, Shembegi Suliri Datvirtua. Izgane Sahireps, Matshoris Matlie Muhels. Gherson Batsminatarii Sitvobi, Sada Tsuhalčunie, Sokristep Zanebs, Ovedi Čenda, Olni, Mashuran Lida, Turtim Cimeni, Tami Gangi Svenut, Kuendrami Tuheli, Čemit Kmiliarte, Turti Čemem Subogi. Soreda Madlija Nugal, Sanjuaris Turtol, Batsgane Sahireps, Solari, Romosac, Nahti Sahuri, Stikri, Zemodne Šeimusaus. Agretu, Olari Arisim, Sahto Madlis, Kamun Hatueli, Romelic Kirotoni, Tanu Heldas Hmist, Gada Ecema, Mhutam Tauriska, nebismir, Tom Sahurs, Am, Sasuliru, Samdoluk, Medebis Dros. Olaris Gareš, Sasuliru, Piri, Arasulub, Sarcer, Tutaluk, Medebis, Iknebe, Sazogadu, Tuk, Erzog, Tui Sahuriba. Cepis Dros, Olaris Šendek, Sasuliru, Piri, Imoseba, Sartrelit. Ez gahlaut, kceli, še samuseli, Romusac, Celze, Šemovic, Tau, Tui Sahuri, და ის განაძლიერებს მას მსახურებისას. მოგეხსენებათ სახარებაში წერია, როგორ იყო შემოსილი უფლის წინამორბედი იოანე ნათლისმცემელი. Და აღნიშნულია, რომ მას ერთხა ტყავის სარტყელი, რაც მის სულიერ სიწმინდეს, სულიერ უბიწოებას ნიშნავდა. სწორედ ამას შეახსენებს სასულიერო პირ სარტყელი, რომელსაც იგი ოლარის ზემოდან წერვის დაწყების წინ შემოირთავს. Ამის შემდეგ სასულიერო პირი მოსრება საბუხრებით. ეს წარმოადგენს ერთგვარ სამაჯურს, სამკლაურს, რომელიც არის ორი ცალი, კეთდება მარჯვენა და მარცხენა ხელზე, როგორც სრული შესამოსელის დროს, ასევე შესაძლებელია არასრული შემოსვლის დროს, მაგალითად ოლართან ერთად ან ფილონთან ერთად. Სამაჯურები სიმბოლურად წარმოადგენს მაცხოვრის ბორკილებს, რომლითაც მისიონერების დროს უფალიჩვენი იესო ქრისტე იქნა შებორკილი. ასევე ღვთისმსახურში ახსენებს, რომ საიდუმლოს აღსრულების დროს ის ეყრდნობა არა საკუთარ ძალებს, არამედ უფალსა ჩვენსა იესო ქრისტეს, და რომ ნებისმიერი ღვთისმსახურების, ნებისმიერი საიდუმლოს აღსრულება აღმსრულებელი არის არა მღვდელი, არამედ თავად უფალი ჩვენი იესო ქრისტე. ბოლოს სასულიერო პირი იმოსება ფილონით. Ეს არის ენგვარი ფორმის შესამოსელი და განასახიერებს ქლამიქს, რომლითაც მისიონების დროს, მისი ჯვარცმის წინ უფალი ჩვენი იესო ქრისტე იქნა შემოსილი. ასევე ფილონი შეახსენებს სასულიერო პირს, რომ მისი ცხოვრება უნდა იყოს წარმართული სიმართლით და მხოლოდ სიმართლით. შესაძლებელია მდეხის მოყვანაც, მღვდელთა შენთა შეიმოსო სიმართლე და წმინდანი შენ იხარებდნენ. აი ამ ლოცვას წარმოთქვა სასულიერო პირი, როდესაც საბრძოლო შესამოსლის ნაწილს ფილონს შეიმოსავს. ჩვენ უკვე ვიცით, როგორ და რატომ იმოსებიან მღვდელმსახურები ლიტურგიის დროს. მომდევნო სიუჟეტში კი საეპისკოპოსო შესამოსლის შესახებ გესაუბრებით.